მიუხედავად იმისა, რომ ამერიკამ ხარში უდრა საქართველოს ყოველთვის და ყველაფერს, ამერიკელები ვერ გავიკეთებენ. ეს განცხადება ბიძინა ივანიშვილმა ტელეკომპანია კავკასიაში სტუმრობის შემდეგ გააკეთა, როდესაც ჟურნალისტებმა ამერიკის ელჩის განცხადების შეფასება სთხოვეს. ივანიშვილმა ბასის განცხადებას ნეიტრალური უწოდა, თუმცა აღნიშნა, რომ ამერიკა ყოველთვის ჩვენთვის მოსაწონ განცხადებებს ვერ გააკეთებს და ხშირად იქნება ნეიტრალური. ამასთან ქართული ოცნების ლიდერმა განაცხადა, რომ ამერიკელებმა თავიანთი პოზიცია მკვეთრად დააფიქსირეს მათ სურთ საქართველოში ხელისუფლება შეიცვალოს. ნეიტრალური განცხადება გააკეთა ბატონმა ბასმა, მას ძალიან ბევრი მკვეთრი განცხადება გაუკეთებია, ძალიან ბევრი მხარდაჭერა გამოუხატავს მას არაჩემდამი, არამედ დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარებისადმი საქართველოში და შესაბამისად მე არავითარ უფლებას არ ვაძლევ ჩემ თავს, რომ რამე საყვედური ეთქმის, თუმცა ხა შეიძლებოდა უფრო მკვეთრადაც გაეკეთებინა, ან შეიძლებოდა უფრო რბილიც ყოფილიყო. პოზიცია ამერიკელებმა მკვეთრად დააფიქსირეს ობამას პრეზიდენტის დონეზე, კლინტონის დონეზე, რომ ისინი საქართველოს მოსახლეობას და დემოკრატიულ განვითარებას უჭერენ მხარს და ყველანაირად ითხოვენ სააკაშვილისგან, რომ უნდა წავიდეს და წავიდეს კანონიერი გზით, რომ მას აღარ აქვს უფლება დარჩენის.